კონცერტის დღეს ძალიან ადრე მიყვარს მოსვლა საკონცერტო დარბაზში, ვიქმნი განწყობას, აურას, მემზადები. სხვათა შორის პარტერში აი აქ მე-12 რიგის 21 ადგილას ვჯდები და წარმოვიდგენ ილიკო სოხიშვილის ქორეოგრაფიას, მთლიან პროგრამას გავდივარ ესე, პარალელურ სამყაროში გადავდივარ და წარმოსახვით ხედავ ჩემ თავს თუ სად როგორ მოძრაობ და რას მოითხოვს სცენა და მაყურებელი. მეორ დავით ჩანიშვილი სოხიშვილების კონცეპტი. ცეკვა ბავშვობაში დავიწყე. მახსოვს სოხიშვილების კონცერტს უყურებდნენ ოჯახში, როცა მე წავიცეკვე რაღაცა ცდილობდი გამემეორებია ეს ჯადოსნური მოძრაობები, რომელსაც ასრულებდნენ სოხიშვილების მოცეკვავები. ჩემი ძრა თამამა თქვა, რომ მინიმუმ 8 საათი ვარჯიშობ. სოხიშვილები არის დიდი ფილოსოფია. ფილოსოფია ადამიანების ურთიერთობების შესახებ. მთელი საქართველოს ცეკვავს, ყოველი მესამე ბავშვი ცეკვავს. ბევრი ეტაპი გავიარეთ იმისთვის, რომ გამხდარიყავი ანსამ სოხიშვილების წამყვანი მოცეკვავე. ფილარმონიაში წავიქეცი და როცა ამოძაკი გავაგზავნე ცეკვა, უბრალოდ იმ ფრაგმენტზე სადაც ავიქეცი, ესე რომ ვთქვა, და 20 წუთი მაყურებელი ტაში მეკრავდა, იმის შემდეგ თუ კი სანმე გამოჩნდი სცენაზე, განსაკუთრებულად მახნევებდნენ და ეს რაღაც მხარდაჭერას დღემდე გრძნობ. ტექნიკურად ძალიან სრული შესასრულებელია ხევსურული ბარიკაობა. ხშირად მაყურებლის თვალებში წამიკითხია ის, რომ მას აქვს განცდა, რომ ჩვენ მართლა აპირისპირებული მხარეები ვართ და ეს კონფლიქტი, რომელიც სცენაზე რაღაც ქორეოგრაფიული დადგმა მოიტანა, ეს რეალურია და ცხადია. რა თქმა უნდა, ხანჯლები არის სრულიად საბრძოლოდ, ისევე როგორც ფარები. რისკი ყოველთვის არის, არ ვართ დაზღვავლები. სიახლის ძებნა არის სირთულე. ამ გადატვირთულ გრაფიკში ილიკო სოხიშვილი ყოველთვის გვიგიძგებს იმისკენ, რომ შევქმნათ რაღაც ახალი და ჩვენი არც ერთი კონცერტი არ გავს ერთმანეთს. ყოველი კონცერტი არის დამოუკიდებელი და ინდივიდუალური. მას სიმკაცრე განსაკუთრებულად არასდროს აღმიქვია, იმიტომ რომ ილიკო სოხიშვილი არის ძალიან მოზომელი პიროვნება, ძალიან ლაღი თავისუფალი და ეს ყველაფერი არის გადამდები, ეს გადმოდის ჩვენზე როგორც მოცეკვავეებზე და ძალიან კომფორტულად გრძნობს თავს. მაგრამ რომ მოიპოვო ეს თავისუფლება და ეს დობა, ამისთვის ძალიან ბევრი ვიმუშავეთ ჩვენ თავზე.